გუნდით ეთერში ვსაუბრობთ იმაზე, როგორ უნდა დავიცვათ თავი მანამ სანამ ქვეყანაში ვაქცინაციის რაღაცა გარკვეული დონე იქნება, ვაქცინების გარკვეული რაოდენობა იქნება, შეზღუდვების გაუქმების პირობებში. ამ თემას შევაჯამებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბატონო, როგორ უნდა მოვიქცეთ? პრინციპში მოსახლეობის დიდი ნაწილი საკმაოდ თხილობს. მე არ ვიცი, აი ნახოთ ამ დღეებში, შევხედოთ ხო ქუჩაში იგივე ნიღბის ტარების მაჩვენებელი როგორი იქნება. ბევრმა შეიძლება გამე მაგალითად გავაგრძელებ მაინც, მიუხედავად იმისა, რომ არ აცრილი. კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ არ ორჯერ აცრილი, მიუხედავად იმისა, რომ არ არის სავალდებულო, მე ვეცდები გავაგრძელო ნიღბის ტარება. აი გარკვეულ ზომებზე საუბრობდა ბატონი გიორგი, როგორ უნდა დავიცვათ, რომ გარედან არ შემოვიდეს კიდე დამატებით შტამები. ფაქტია, რომ ქვეყანას ვერ ჩავკეტავთ ამ ზაფხულ საზღვრებს, აღარ ჩავკეტავთ. საფხულში ეს არ იქნება. მერე ნუ აი არჩევნების მერე რა იქნება, არ ვიცი. თუ ისევ ოცნება მოიგო. ძალიან სერიოზულად გაკონტროლებული. რაც მოხდა იმცას, ამდენი ბანკანა ჩვეულებრივ სეზონზე არ მინახე, რაც იმცას იყო საკრა. როგორ შემოდიოდნენ ჩაკეტილ საზღვრებზე? შარშა. ხო, ეს იყო საკრა. რუსეთში არის სერიოზული აფეთქება და ეს ყველამ ვიცით არა. აიქიდან შემოსულები ძალიან სერიოზულ კონტროლს უნდა დაექვემდება. დანიამ 100 ფეხბურთის გულშემატკივარი არ შეუშვა გუშინ რუსეთიდან, რომ ჩასულიყვნენ სტადიონზე. რატო? ზუსტად მაგ მიზეზის გამო. რა უნდა გავაკეთოთ? კიდევ ამბობ, არის შეზღუდვები და შეზღუდვები ჩვენი ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილია. უკავს ეკო და არის რეკომენდაციები და რეგულაციები. გავასწავლოთ ერთმანეთსაც. შეზღუდვა, რომელიც იყო საკომენდანტო საათი, არც მაშინ დაგვისაბუთეს რა შედეგი ქონდა, რა შედეგს მოიტანდა. და იანვარში გაცილებით უკეთეს სიტუაცია იყო ვიდრე ეხლა. რატო იყო მაშინ იანვარში? და ეხლაც ვერ დაგვისაბუთეს რატო ხსნია. ამიტომაც შეზღუდვები რაც მეტი იქნება, მით უარეს დღეში ჩავარდება ქვეყანა. არის რეკომენდაციები და რეგულაციები. ნიღბის ტარება, დისტანცია, შესაბამის ფარდზე ადამიანების რაოდენობის ყოფნა, რა თქვა სტადიონზე ხდება, აბა ბათუმში თუ უყურებ თამაშებს ბათუმში. რის ნიღაბი ყველა ერთმანეთთან ზის? ჩვენ უნგრეთში არა ვარ 67000 გულშემატკივარი იჯდან იღბების გარეშე. ისინი 70% თავის პოპულაციო იმუნს მიაღწიეს. როგორ შეიძლება თუ სტადიონზე უშვებთ ერთი ადამიანი ორი გამოტოვებული სკამი მესად და უნდა დაგეს ეს რეგულაციებმა უნდა იმუშაოს. ეს არის რეგულაციები, ნუ ურევთ ერთმანეთს ყოველ წელს შეზღუდვები და რეგულაციები. 12 ის არა ქვია, არ მუშაობდა სუპერმარკეტები და ჰიპერმარკეტები, ეს იყო შეზღუდვა. ტრანსპორტი არ მუშაობდა, ეს იყო შეზღუდვა. ეს არ მოაქვს ამას დიდი შეზღუდვები. რეგულაციები არის, როცა მაგაზე დისტანციას დავა. ბატონი ისაუბრებდა. ინდური შტამი, ვიეტნამურიც გამოჩნდა ეხლა. რა მნიშვნელობა აქვს რომელი შტამია? თავარია რომ ჩვენ ვიყოთ მზად, ინფრასტრუქტურა იყოს მზად და დავიცვათ იგივე წესები. რაც არის, ეს არის, თუმცა დღეს ერთმა გამოცადა რომ ნიღაბს აზრი არ აქვს, ჩემთვის ძალიან დიდი მართლა განცხადება იყო. ვინ გამოაცხადა ვერ მივადონე. არა. არა, მე მგონი ფეიკ ნიუსი იყო, ვისაც თქვენ გულისხმობთ. არ ვიცი, ხო იმედია ფეიკ ნიუსი იყო. პატაიმნაძეს გულისხმობთ, მგონი ფეიკ ნიუსი იყო ეს ამბავი და ისევ ნიღბები ძალიან გამიხარდა და არ იყო მართალი. მაგრამ მაგის ხო შეიძლება მაგის თქმა რომ ფეიკ ნიუსი იყო. ნიღბების დარება. მას ეს არ უყვარს. დისტანცია აუცილებლად იგივე ჰიპერმარკეტებში, სუპერმარკეტებში, სხვადასხვა ჩვენი ბიზნესი საკმაოდ კარგად იცავს ამას. კი. მითუმეტეს ქალაქის ცენტრში მაგრამ როგორ გავდივართ ქალაქის გარეთ, ბათუმი, ქუთაისი, დიდი ქალაქები. ნიღბის დარება, ეს თეთრი ყვავით ახალ. ხცა ცოტა ისე უთხდებათ. და არავინ ამას არ აკონტროლებს. აჭარას ყავს თავისი მინისტრი. ჯანდაცვის გავიდეს ქუჩაში და ნახოს რამდენი ადამიანი ატარებს ზღვაზე ნიღბიც არ უნდა გამეთახოს. არა, მაგრამ ის არ არის იმდენი ყოველდღე რომ 17 ადამიანი გეუფება. ის არ არის პრობლემა, რაც სექტემბერში ხდებოდა. დიდი საშიშროება გვაქვს რომ მივიღოთ 2020-ის 2020 წლის ზაფხულის შემოდგომა. ძალიან დიდი საშიშროება. შეიძლება უარესიც მივიღოთ. აი სწორედ ეგ დადგება. ეგ გახდება მიზეზი არჩევნების გადადებისა. შეიძლება მე ხმარდა დავიმახსოვროთ ბატონილი. მეგობრებო, შეზღუდვები და მოიცას ყველანაირი. იდეა. მაგრამ რეგულაციები, ისევ რესტორანში 6 ადგილი შეიძლება? 6 ადგილიანი მაგიდები უნდა იყოს. მაგიდები შორის 2 მეტრი უნდა იყოს, ესე იგი 2 მეტრი. ამას უნდა აკონტროლებდეს სახელმწიფო. დავის ჯერ გაფრთხილება, დაჯარიმება და შეიძლება დახურვა კიდევაც, ან იგივე სავარჯიშო ტრენინგები. იქაც არის შესაბამისი ფართი, სადაც უნდა იყოს განთავსებული ტრენაჟორი, ხო, ტრენაჟორული დარბაზები.
თუ დაარღვია რომელიმე დაწესება, ეს უნდა გაკონტროლდეს, პირველი გაფრთხილება, მერე ჯარიმა და მეც. ანუ არ უნდა იყოს შეზღუდვები, უნდა იყოს რეგულაციები და კონტროლი. დიახ, ჯერ ჩვენ არა ვართ, მონღოლეთიც აღარა ვართ, უნგრეთიც არა ვართ. უნგრეთი ძალიან მაგრა იმუშავეს. სიკვდილიანობა ყოდა ძალიან მაღალი ქონდათ, მაგრამ პრაქტიკულად პლატოზე გავიდნენ, იმიტომ რომ სწორად და კარგად იმუშავეს. ამიტომაც სანამ ჩვენც არ მივახცევთ ამ პოპულაციური იმუნიტეტი იქნება თუ ხელოვნურად შექმნილი იმუნიტეტი იქნება, არ მივახცევთ რაღაცა რაოდენობას. ჩვენთან შეზღუდვები არა, მე ჩემზე გახარებული დღეს ვარ. თქვენ ზოგ საკომენდატო საათ მოხსნიან, მე ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მაშინაც არ მიმაჩნდა რომ რაღაცა აზრი ქონდა. შეზღუდვები, დაკეტვები, ტრანსპორტის ჩაკეტვა არ მოიტანს ამ შედეგს. მოიტანს შედეგებს ისევ და ისევ რეგულაციები, ისევ და ისევ ექიმებისაც რა, რატო არ ავწერი, თორემ ქონდა. დღეს რამდენი ექიმი 250 წალი. არ უნდა ფაიზერი, არ უნდა და არ მოინდომეს ექიმი. ესე არ იყო რა, მონდომებაც იყო. რატო არ აიცრა პირველ რიგებში, არ აიცრა მინისტრი და მინისტრის მოადგილე, რომელიც აიცრა ეხლა. ეს ის ხალხია, რომელსაც უნდა იარონ, მუდმივად უნდა იყოს კლინიკებში, ექიმებთან კონტაქტი უნდა ქონდეს. ეს ხალხი უნდა ყოფილიყო პირველ რიგში დაცული. ამის ერთმა თქვა, რომ ჩვენი მინისტრი ავად რო გახდაო, გენერალი ომში დაიჭრა. გააჩნია რა ადგილას დაიჭრა კიდე გენერალი. და მეორე ის მომენტი გენერალი, რომელიც მომზადებელი გავიდა ომში. ის აღარ არის, არაფერი არ. ეს არის პრობლემა. დავიცვათ რეგულაციები, სახელმწიფო აკონტროლოს ეს რეგულაციები. და ნაკლები პრობლემა გვექნება, თორე ზარდისტოსო პრობლემები არ გვექნება. ბატონ ანდრე, თქვენ როგორ ხედავთ ვითარებას ამ კვირებში, ამ თვეებში, სანამ ჩვენ გვექნება ვაქცინა, როგორ დავიცოთ, როგორ შევინარჩუნოთ ეს სიტუაცია? არ ვიცი, მე მაშინებს გარდაცვლების რაოდენობა, რომელიც არაადეკვატურად დიდია დაინფიცირებულთა რაოდენობასთან მიმართებაში, ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ხო? რა ვქნათ? ჩვენთან რო იყოს მაგალითად, არ ვიცი, გარდაცვლებულთა რიცხვი ცოტა აცდენილია, ინფექციებულთა რიცხვი ცოტა აცდენილია. აღარ არის პრაქტიკულ გარდაცვლილთა რაოდენობა არის ძალიან ცოტა. გასაგებია ბესმის, იმიტომ რომ ამ ქვეყნებმა მოახერხეს ვაქცინაცია მოსახლეობის და გარდა ამისა იცავენ რეგულაციებს. რაც არ უნდა ძიმე მოსასმენი იყოს საქართველოს მოქალაქეებისთვის, კოვიდი არ დამთავრებულა და არ დამთავრდება კიდევ უახლოესი თვეების განმავლობაში. ეს უნდა მივხვდეთ. რო ჩვენ დღეს იგივე საფრთხე გვემუქრება მეც, თქვენც, ჩვენს მოქალაქეებს, მათ შორის იმ ორ პროცენტსაც კი, რომლებიც აიცრენ, რომ ისევ დაინფიცირდნენ, ისევ დაინფიცირდნენ მათი მშობლები და ეს საფრთხე დღეს ისევ არის ჩვენს წინაშე. ამიტომაც მიუხედავად იმისა, მთავრობა რას გააკეთებს, არ აქვს მნიშვნელობა როგორ მოიქცეო. ჩვენ უნდა ზუსტად ვიცოდეთ ის, რაც მეცნიერული საფუძველი აქვს იმ შეზღუდვებს და იმ რეგულაციებს. პირბადე, პირადი ჰიგიენა, ფიზიკური დისტანციის დაცვა, დროული მიმართვა სიმპტომების შემთხვევაში და დროული დიაგნოსტირება, საჭიროების შემთხვევაში ექიმის კონსულტაციის გარეშე თვითკურნალობაზე უარის თქმა. ერთმანეთს უნდა ვასწავლოთ, როცა მთავრობის იმედი არა გაქვს, ხო, საკუთარი იმედის, საკუთარი ცოდნის. ძალიან დიდი ინფორმაცია გროვდება დღეს უკვე იმისთვის, რომ ადამიანმა შეგნებულად იცხოვროს. თან გაითვალისწინეთ, საქართველო მარტო თბილისი არ არის. გაადით თბილისის გარეთ, რა ინფორმაცია აქვს მოსახლეობას, გინა ვაქცინაციაზე, გინა თავის დაცვაზე, გინა კოვიდ ინფექციაზე, როგორ ხდება სოფლად მოსახლეობის ურთიერთობა გინა სოფლის ექიმთან და გინა სამედიცინო სისტემასთან. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ, რომ ჩვენ ვართ 3 მილიონ 900-ზე მეტი ადამიანი, არა 1 მილიონი, რომელიც თბილისში ცხოვრობს. არამედ ყველა ის ადამიანი, ვინც სოფლად ცხოვრობს, თაში ცხოვრობს, ყველას ერთად გვემუქრება ეს საფრთხე. ჩვენ ბევრჯერ ვთქვით, რომ დღეს ეს არის ეროვნული უსაფრთხოების თემა, ნუ მოგვატყუებს ეკონომიკის ვირტუალური გაზდა, ჩავიყოთ ხელი ჯიბეში და მივხვდეთ რა ეკონომიკური ზრდაც არის, გავიხედოთ, გამოვიხედოთ, დავინახავთ უმუშევარ, გაღატაკებულ, იმედ დაკარგულ ადამიანებს. უნდა დაუბრუნოთ ეს ყველაფერი, რაც შეიძლება სწრაფად ამ ქვეყანას და ვაქცინაცია დღეს არის კი ყველაზე უსაფრთხო და მოკლე გზა, მაგრამ თუ გვეღირსა ეს ვაქცინა, როდის დამთავრდება ვაქცინაცია? ამ წელს რო არ დამთავრდება, ცხადია, მათემატიკა ვინც იცის შეუძლია დაითვალოს, არითმეტიკა ვინც იცის, მიმატება, გამოკლება, გაყოფა ვინც იცის, იცის, რომ ამ წელს ვერ მოვასწრებთ. ძალიან გულს და ამიტომაც საჭიროა ისევ საკუთარი თავი, ჩვენი მეგობრები, ჩვენი მშობლები დავიცვათ, დროზე მივმართოთ, ჩვენივე უნდა ცოდნით, ჩვენივე გამძლეობით, რაც არ უნდა რთული სათქმელი იყოს. ზაფხულში ნიღბის ტარებით, როცა უცხო ადამიანებთან გვაქვს ურთიერთობა, ზაფხულში დისტანციის დაცვით, პლაჟზე დისტანციის დაცვით, სპორტულ მოედნებზე დისტანციის დაცვით და ნიღბის ტარებით უნდა გადავაგორებთ ეს პერიოდი, სანამ ყველანი ვაქცინირებული ვიქნებით. ჩემთვის ვითვლიდი რაღაცებს, აი მაგალითად, მე რაც დავითვალე საქართველოს სულ შემოსულია რაღაც
300,000-მდე დოზა ვაქცინა, ხო? არა მიმეშლება 100,000 სინოვაკი, 100,000 სინოფარმი, 29,000 ფაიზერი და 86,000 ასტრაზენეკა. როგორც გვეუბნება NCDC, 228,000-ზე მეტი აცრა უკვე გაკეთებული, სრულად აცრილი აქედან 85,000 მოქალაქე. ანუ რეალურად ვაქცინები რამდენი ცოტა ხანში, რამდენიმე დღეში ვაქცინა ფიზიკურად აღარ იქნება, ხო, ქვეყანაში? ანუ ვაქცინაციის პროცესში იქნება უკეთ შემთხვევაში. ანუ აცრიან ამ ადამიანებს მეორე დოზით, ვისაც ვიზეც დარჩა თქვა სინოვაკი, სინოფარმი და გავჩერდებით? ანუ რამე გამომრჩა მე თუ რა ხდება? ანუ შეიძლება დადგეს დღე, როცა არც ერთი აცრა არ გაკეთდება, იმიტომ რომ ახალი ეგეთი დღე არ დადგება, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ შეიძლება გქონდეს არჩევანი არ გქონდეს ვაქცინებს შორის. ანუ ავირჩიოთ ვაქცინა, რომელიც ყველაზე ნაკლები ეფექტიანობით ხასიათდება, რომელიც არ არის აღიარებული, ხო, საერთაშორისო თქვათ ორგანიზაციების მიერ და როდესაც ვაქცინაციის მიუხედავად, ორჯერ ვაქცინაციის მიუხედავად, ინფიცირების რიცხვი საკმაოდ მაღალია. იმიტომ სხვადასხვა დაცულობის ხარისხია გამაქცინეს. ნუ დრო ჭირდება სინოვაკს, რომ რაღაცნაირად დაცვა გამოიწვიოს. მოგზაურობა კიდე გადაიტანს ადამიანი, იმიტომ რომ ჩაკმაგრა. საბოლოო ჯამში ყველაზე იდეალური ვარიანტი რაც არის, ის რაც ვერ გააკეთა მთავრობამ წელიწადნახევრის შემდეგ, იქნება გვითხრან როდის, რამდენი, მაგას ქვია გეგმა ვაქცინაციის. რომელიც ყველა ქვეყნის ვაქცინაციის გეგმაში წერია. შემოვა ვაქცინა, რამდენი ადამიანი როდის აიცრება, როდის დაიწყება და როდის დამთავრდება ვაქცინაცია. ხო, რაც გეგმა იყო და სხვადასხვა დროს გვეუბნებოდნენ, რომ ივნისში შემოვა, ივნისის დასაწყისში შემოვა, ივნისის ბოლოს შემოვა, არაფერი არ შემოვიდა და ის 300 რაღაც 1000 დოზა ვაქცინა, რაც აი ხა ჩამოვთვალეთ, რამე ხო არ გამომრჩა, ხო? ერთი პერიოდი იყო საუბარი, რომ წითელმა ჯვარმა გვაჩუქა სინოფარმი, თუმცა მე შეწყდა ეს საუბრები და ლატვიასაც უნდა ეჩუქებინა. ვერ გავიგეთ, რა წავიდა ეს სინოფარმი. იყო ეს ინფორმაცია, მე ლატვიამ გვაჩუქა 6000 დოზა, საწავიდა ეს 6000 დოზა. მე შემოდგომაზე შემოვა მე. ანუ ჩვენ აღარ გვაქვს ვაქცინები რეალურად, რომ შევხედოთ, აი რაც ჩამოვთვალეთ, ის უკვე გახარჯულია და ვაქცინაცია პრაქტიკულად რაღაცა რა შემორჩენილი რაღაცა დოზებით მეორე დოზები კეთდება. შეგვიძლია ასე ვთქვა. ვაქცინა დამიჯერეთ. ვაქცინა შემო, მაგრამ ვაქცინა შემოცვლა, ვაქცინა. სიტყვა ვაქცინა შემო არ არის სწორი კითხვა. რამდენი შემოვა? როდის დამთავრდება ვაქცინაცია 60% მოსახლე 70% მოსახლეობის და საბოლოო ჯამში როდის ვიქნებით ქვეყანა დაცული ინფექციის გავრცელებისგან ან გარდაცვალების შემთხვევებისგან? შემოსულიყო, არაფერი არ შემოვიდა. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ქუთაისის ტექნოლოგიური ინსტიტუტი ხო მუშაობს? ხო მუშაობს. პორტი ხო გაიხსნა ქუთაისში? კი, რაღაც დონეზე მუშაობს ინსტიტუტი, მაგრამ პორტი მიეჩვიეთ, რომ რაღაცები ვერ შესრულდება, ამიტომაც ვიძახი, რომ ამ შეუსრულებელი პირობების დროს ჩვენ აუცილებლად უნდა საკუთარ თავს და ჩვენი ახლობლები დავიცვათ იმ შესაძლებლობებით, რაც გვაქვს. მოკლედ გვითხარი ბატონო ილია, ანუ რა გავაკეთოთ? ჩამოშლილ სისტემაზე და ჯანდაცვის სისტემა მყავს ხედველობაში, ჩამოშლილ სისტემაზე მეტყველებს ისიც, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ეხლა აცხადებს ვაქცინების შესყიდვის ექსპერტის თანამდებობაზე კონსულტანტებს, ფაქტორის ვინც კონსულტანტებს 9-ის მერე აცხადებს. ეს რო უი ამ ინფორმაციას აგიკითხავთ მე. კი ბატონო, აი ეს მეტყველებს რო ჩამოშლილია ამ ინფორმაციას. მოდი გავაცხოთ ამ ინფორმაციას ჩვენ სტუმრებს. 7 ივნის რომ სოფლიო ბანკმა საქართველოს 34 მილიონი დახმარების პაკეტი დაამტკიცა, რომელთაც ვაქცინები უნდა ვიყიდოთ, გამოცხადებულია, მოკლედ სასესხო შეთანხმება, მაქვს ეს ინფორმაცია აქ და გაგაცნობთ, იმდენად მომეწონა დღეს ეს ინფორმაცია, სასესხო შეთანხმების ძირითად ნაწილს საქართველოსთვის ვაქცინების შეძენის დაფინანსება წარმოადგენს და ამასთან დაკავშირებით სოფლიო ბანკის შესყიდვების სისტემაში გამოცხადა ვაკანსია შესყიდვების კონსულტანტის თანამდებობაზე, რომელმაც საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად COVID-19-ის ვაქცინების შესყიდვის პირობები უნდა მოამზადოს, ესე იგი 21-18 საათამდე ვაკანსიაზე წარდგენის რატო არ იცოდით, იქნებ წარგეძგინა თქვენ და მოკლედ ადმინისტრირება უნდა დაეხმაროს მოკლედ ვაქცინების მოძიებაში. მარტის წესში ყოველგვარია ესეთი ვაკანსიების გამოცხადების გარეშე. ზუსტად ვიცი, უკრაინის თავრობ ნახო, რომ აი ისე დღეში ვარდობდნენ, როგორც ჩვენ ვარ დღეს, რომ უხსდებოდა.
ჯანმრთელობის სამინისტრო დელეგაცია წავიდა სამი კვირა იყო ინდოეთში და წამოიღეს 3 მილიონი დოზა. ხო. დინო, ჩვენ რომ დაგვეხარჯა საქართველოს 200 მაგას შეხედვის კონსულტანტი, მაგას რომ მონდობა. 200 მილიონ, არა, დოლარზეა საუბარი, 5 მილიარდი ქონდა ფონდში შეგროვებული, 200 მილიონი დოლარი დაგვეხარჯა ჩვენ. და ზუსტად იმის ნახევარზე ნახევარი გვემუშავა, რა ნეტანიაჰუმ იმუშავა, ფულ სუნი არ აქვს. იმპერატორმა ვესპასიანმა თქვა, როცა გახსნა ფასიანი ტუალეტები რომში. რამდენს უფრომეც გადაუხდიდი? ის ფაიზერი შენ მოხედი და იმ ვაქცინას. ფული არსებობდა დირექტორმა თქვა, რომ პატარა ქვეყნებს ურეკავდიო, მე თავიდანო პრემიერებს ურეკავდიო. თანხაც ქონდა, მაგრამ ყავდა სუპერ მენეჯერი, რომელმაც ჩათვალა ქვეყნისთვის, ეს ჩვენი პრემიერ-მინისტრები. ეგ ნუ პირველი იყო და წავიდა, მერე მოვიდა, რომელსაც ხო ხა აღარ უნდა კითხო ხარია სამ თემაზე არაფერი. რაღაცა ნეპოტიზმში, მერე მოვიდა ბატონი კვიტაშვილი, რომელსაც რაღაცას გაკეთება რეალურად უნდოდა და აღმოჩნდა, რომ ბავშთა სიმჩნე მაგის ბრალია. მერე კიდევ სიურპრიზი ყავდა, რომელიც მოვიდა და რო გადადგა სოციალური ქსელებით გადადგა. მერე ყავდა სუპერ მენეჯერი, რომელიც რა ვიცი, გონდი ხვალ ერისპრად გამოაცხადებენ. უკვე გამოაცხადებენ. ამიტომაც, მეგობრებო, არა, სერიოზული პრობლემა, 200 მილიონი დაგვეხარჯა უკაცრავად შემოდგომაზე. ჩვენ 70% ვიქნებოდი დაცლილი. უბრალოდ რატომ არის, იცით, ძალიან ძნელი დასკვნის გამოტანა. აი მაგალითად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ რამდენიმე დღის წინ თქვა, რომ ეს 3.200.000 შემოდის ივლის-ოქტომბრის პერიოდში. ეს იქნება ფაიზერი, ნოვავაქსი, სინოფარმი, სინოვაკი, ჯონსონ-ჯონსონი. ნოვავაქსის გეგმები აბსოლუტურად შეიცვალა. ნოვავაქსი ოქტომბერში ვერ იქნება ქალტონ თამარ ვერანაირად, ძალიან კარგი ვაქცინა, მაგრამ მის ინტერესში აღარ შედის ესეთი დაჩქარებული ავტორიზაცია, შეცვალა გეგმები და იქნება ცოტა გვიან. ძალიან წუხარ მოკლედ, რომ აი რაღაცას აი ასე დაახეთქებენ ხოლმე დიდი ბოდიში და უხერხულია ცოტა, მე მგონი ჯობს გადაამოწმოთ, დაასრულეთ ბატონვილი და შემდეგ ბატონ გიორგი ბატონს ეგოდა უნდა დავასრულოთ. დიახ, აქ ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ. რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში საზღურებზე, რეგულაციებზე კონტროლი გაორმაგდეს, რომ არ ანუ რა ვქნათ? ორმაგი PCR-ტესტები გავაკეთოთ, რომ ისევ არ დადგეს იმ სიტყვების მოსმენის დრო, რაც მოვისმინეთ ჩარშან, რომ გაგვექცა სიტუაცია. დიახ, წელსაც გაექცევათ. გამოვლენ, იტყვიან, გაგვექცა სიტუაცია, რაც გახდება უბედურების საწყისი. და აუცილებლად მინდა ვთხოვო მოსახლეობას, დაიცვას დარჩენილი რეგულაციები მკაცრად. იმიტომ რომ თავრობის იმედი, სამწუხარო და მით უმეტეს ჯანდაცვის სამინისტროს იმედი ხალხნო არ გქონდეთ, გაუფრთხილდით და მოუარეთ საკუთარ თავს. ბატონ გიორგი, ბძანეთ და ბოლოს ბატონ სერგო, თქვენ უკვე თქვით თქვენი აზრი, საინტერესო იყო საზღურებზე კონტროლი როგორ უნდა გამკაცრდეს, რომ არ შემოგვიტანონ ნაირ-ნაირი ვირუსები და ფერი სოფლიოსი შეხოვარ წითელი ზონა. რუსეთი ჩვენთვის ხო არ არის წითელი ზონა დღეს? არ არის. წესით არის, იმიტომ რომ ძალიან მძიმე ვითარება აქვს. ხო და მაგას ვაუბრა, უნდა იყოს და თავისი რეგულაციები უნდა ქონდეს ამას. გამიგეთ? და მარტო რეგულაციები კი არა, როგორც ვახმობ, რეგულაციების აღსრულება უნდა, თორე რეგულაციები ქაღალდზე წერია და არის უამრავი, მაგრამ აღსრულებაში არის საქმე. დღეს დიდი რისკი არის რუსეთიდან შემოსული. ერთი ტურისტი, რომელიც იციძახის რომ ორი დოზი თავარ აცრილი, შეიძლება საერთოდ არ არის აცრილი, ან არის აცრილი. ზუსტად ეს რუსეთში ძალიან ადვილია ყალბიცნობების გაკეთება და ამაზე იწერება ბევრ მედიაში, უცხოურ მედიაში, რუსულ მედიაში, რომ აყალბებენ ცნობებს. ანამბობს რომ ორი დოზი თავარ აცრილი და ჩვენი მეუბნები კი ბატონო მომძენ თქვენ არაფერი არ გეკუთვნით, აბსოლუტური სისულელე და მეორე მიუხედავად იმისა, არი დოზით აცრილი თუ არ არის დოზი, აი მესამე დღეს რომ უნდა ჩაუტარდეს PCR-ი, მაგის კონტროლი. გეტყვით ერთნაირად, ჩემი შვილი ცხოვრობს ინგლისში. საქართველოს რომ ჩავიდა, იმის გამო რომ საქართველოს არის წითელი ზონა, 10 დღე იჯდა სახლში, იმიტომ გამოუსულა. სამჯერ შევამოწმესო. ლაპარაკი არის 12 მილიონიანი ლონდონზე და 66 მილიონიანი ინგლისში. სამჯერ შევამოწმესო. კარანტინებში აღარ უნდა ჩავსვათ ტურისტები და ეს არის. ნუ, ეს არის. ხო, ნუ გააჩნია ვის რა პრიორიტეტი აქვს რა. ამიტომაც ისევ ითქმება ეს სიტყვები, გაგვექცა სიტუაცია. აი ეს არის სამწუხარო. იმედი მაქვს, აქ რა დაასრულოთ ბატონ სერგო, როგორ დავარეგულიროთ, სანამ რამე შემოვა. ფიქრობ, მოდი გულწრფელად ვთქვა, რომ დღეს ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ხელისუფლება, გრძნობენ რომ ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდნენ, აი ღარიბაშვილმაც იმიტომ რაღაცნაირ დაახეთქა, ივლისში შემოვა 1 მილიონი, ხვდებიან რომ ეს აღშფოთება შეიძლება ძალიან წვავედ გამოიხატოს და
მართლა ძალიან ბევრი ადამიანს უნდა უკვე აცრა და იმედი მაქვს რომ რაღაცას ცოტას გაინძრევიან და რამეს იზამენ. რომ ამ დღეებში შემოიტანონ. პრინციპში ყველაფერი ითქვა, აღარ განმეორდები აქ საზოგადოების პასუხისმგებლობაზე, შეგნებაზე, მთავრობამ რა უნდა გააკეთოს, ერთ რამეს დავამატებ. ხო ეხლა მე როგორ ვცხედავ აი ჩვენ აქ ვცხედავთ ექსპერტები, პოლიტიკოსები, საზოგადოების აქტიური პირები და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამაზე ვიტყვი. ჩვენ ვიტყვი რა თქვენ ანასაც დაუსვით კითხვა და მანაც ძალიან სწორედ თქვა რომ ჩვენ უნდა მაქსიმალურად გავაძლიეროთ წნეხი ხელისუფლებას. ჩვენ რა შეგვიძლია ხო? ვისაუბროთ ამ პრობლემებზე სახალხოდ, წნეხი გავაძლიეროთ, იმიტომ რომ შეგახსენებთ რომ რომ არ ყოფილიყო აი ჩვენი კოლეგების ხო აქტიურობა ხო გახსოვთ რომ სანამ ესე იგი არ ვიყვირეთ, ვიკივლეთ, მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, სად არის ვაქცინა, რასაკეთებთ? ელემენტარულად ვიზიტიც კი არ განახორციელს. მე დაიწყეს ინდოეთში, ჩინეთში, სადღაც სიარული რაღაცა და რაღაცა დოზა ვაქცინები მოიპოვეს. იგივე უნდა გავაკეთოთ ახლა. არ უნდა მოვასვენოთ არც ერთი დღე, არც ერთი წამი. ვაკრიტიკოთ, წნეხი გავზარდოთ. ეს შეგვიძლია ჩვენ, აი ჩვენ რა შეგვიძლია, ხო? რომ აი ამ გაძლიერებული საზოგადოებრივი წნეხის და თქვენაც თქვით, რომ აი შეშინებულები არიან, რომ აი რაღაც სიტუაცია, ხო? მინიმუმ უხერხულო მდგომარეობაში გრძნობთ. რაღაცა მაინც შემოიტანონ და რაღაცა მაინც ააწყონ მინიმალურ დონეზე. ეს შეგვიძლია ჩვენ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნახოთ იმედია ეს ამოწურული ვაქცინების მარაგი რამით მაინც შეივსება და ნახოთ იქნებ კოვაქსმა გამოგვიგზავნოს ის 43000 დოზა, რომელიც გვეკუთვნის, უბრალოდ რატო შეფერხდა, არ ვიცით. დღეს ამ თუნდა დავასრულოთ მუშაობა, მე გემ